ვინც სამსახურს ეძებს დღევანდელი სიუჟეტი მათთვის მომამზადე ერთ ძალიან კეთილ ადამიანს გაგაცნობთ, რომელიც უნიკალური პროექტის ავტორია. 5 წლის წინ საქართველოში დასაქმების პროგრამა შეიქმნა და ამუშავდა მარი ბეზარაშვილის ხელმძღვანელობით. დღეს უკვე ამ პროექტის პარკებში ძალიან ბევრი ადამიანი გადამზადდა და დასაქმდა. სოციალური მომსახურების სააგენტოში მოვედი ახლა დასაქმების პროგრამების დეპარტამენტში. სწორედ აქ ასაქმებენ განურჩევლად სქესისა და პროფესიისა ადამიანებს და მარის ვკითხავ რა იგეგმება კიდევ პროგრამის ფარგლებში. ვერცე დავითქა ევროკავშირიც, თორემ მარტო ნამდვილად ვერაფერს ვერ შეძლებდი. მინდა ვთქვა სიხარულით, რომ შარშან წინდელთან შედარებით შარშან უფრო მეტი ადამიანი გადამზადდა. კვალიფიკაციას იღებენ აბსოლუტურად უფასოდ, იმიტომ რომ სახელმწიფო თვითონ ასეთ ადამიანზე იხდის 1000 ლარს ვაუჩერს, რომ ხელი შეეწყოთ და მიიღონ სხვადასხვა პროფესია. და აი ეს გადამზადებული კადრი უკვე ღირსეულად შეგვიძლია მივაწოდოთ დამსაქმებელს. თქვენ უკვე ურთიერთობა გაქვთ უცხოეთში პარტნიორებთან და ხდება ადამიანების მომზადება და გაგზავნა შემდეგ უცხოეთში და მე მგონი ოჯახებთან შეუძლიათ რომ წავიდეთ. ლეგალური დასაქმება. ჩვენ უკვე პოლონეთთან, ესტონეთთან გვაქვს გზები გაჭრილი, სხვადასხვა ქვეყნებთან მიდის მოლაპარაკება და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც წავა, უკვე ეცოდინება სად მიდის, რა არის ხელფასი. მარის პროექტში ყველაზე მნიშვნელოვანი შეშემო პირების დასაქმებაა. ჩვენ შარშან მარტო 103 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დავასაქმეთ. დარეგისტრირდნენ worknet.gov.gz-ზე ან ვინც ვერ რეგისტრირდება ონლაინ რეჟიმში და არა აქვს ინტერნეტთან წვდომა, ან შესაბამისი განათლება, ნებისმიერ მუნიციპალიტეტში, 79 მუნიციპალიტეტში საქართველოს მასშტაბით, მიაკითხონ სოციალური მომსახურების სააგენტოს ფილიალებს, მოიკითხონ დასაქმების კომპონენტზე მომუშავე თანამშრომელი, რომელიც ზედმიწევნით ზუსტად დააყენებს გზაზე. მე ახლა ყოფილ მსჯავრდებულს გავესაუბრები, ქალბატონმა, რომელმაც საშელახსრების დაწესებულება ცოტა ხნის წინ დატოვა. რა თქმა უნდა, სამსახურის მოძიება გაუჭირდა, მარის დახმარებით კი ის დღეს უკვე ერთ-ერთ კერძო კლინიკაშია დასაქმებული. სამი თვეა, რაც თავისუფლების გზას დაუდექი და მინდა გითხრათ, რომ არაერთი უბედური დღე გადამივლია, წლები მათ შორის. მე ძუძუმდედა ვიყავი და აქედან გამომდინარე არაერთი ანჯა გამოვიარე ციხის კედლებში. სულ რამოდენიმე თვეა, რაც დასაქმების კომპანიას მიმართა და ქალბატონ მარიამ ბეზარაშვილის ალობით შემიძლია ეს სიტყვა გამოვიყენო, რომ ერთ-ერთ კომპანიაში დავსაქმდი. მეც მივმართე მარის და პატარიძეების ოჯახი ჩავაბარე ჩემი პროექტის პირველი მონაწილეები. მარის დახმარებით შორენა უკვე გადაამზადეს და სექტემბერში ერთ-ერთ საბავშვო ბაღში დასაქმდება, რაც შეეხება დავითს, ასევე მარის შუამდგომლობით ერთ-ერთ სერიოზულ კომპანიაში პროფესიის მიხედვით დაიწყებს მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა თვითონ ამ პროექტის დამფუძნებლებს. კარგი საქმე კეთდება რა. წარმატებებს გისურვებთ სექტემბრიდან. წარმატებები თქვენ.